28 ივნისი საინტერესო ოთხშაბათი დღე სხვადასხვა გამოწვევებით და სიახლეებით ცხადია, რომლის ნაწილს ქალების ნარატივში ვატარებთ. დღეს მოწვეული სტუმრების ვინაობას რამდენიმე წამში გავიგებთ, მანამდე შეგახსენებთ გვანცავარ ლაღიძე და 1 საათიანი ნარატივისთვის მზადყოფნას ვაცხადებთ. ვნახოთ გადაცემის ანონსი. გენეტიკური ანალიზის გასაკეთებლად მადრიდის სასამართლომ ექსპერტიზას სალვადორ დალის ცხედრის ექსჰუმაციის უფლება გასცა. BBC-ს ინფორმაციაზე დაყრდნობით ამბავს ქალების ნარატივით განვიხილავთ. ასევე ძიუდოისტი ევროპის ჩემპიონი პრიზიორი და ოქროს მედალოსანი მზია ბებოშვილი ნარატივით 4 შაბათის გადაცემაში. სატელევიზიო პლატფორმა მომგებია სტარტაპს ეთმობა და საპონერას ისტორიას მისივე დამფუძნებელი ანი კაჭკაჭიშვილი გაგვაცნობს. ეს ქალების ნარატივია გვანცა ლაღიძესთან ერთად. ნინო ანდანიაშვილის მორიგი ჯილდო განვიხილოთ. საქართველოში იაპონიის ელჩის ტოშიო კაიტანის რეზიდენციაში გაიმართა ქართველი პრიმა ბალერინას თბილისის ზაქარია ფალიაშვილის სახელობის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო აკადემიური თეატრის ბალეტის სამხატვრო ხელმძღვანელის ნინო ანდანიაშვილის იაპონიის იმპერატორის ლენტით დამშვენებული ამომავალი მზისა და ოქროს სხივების ორდენით დაჯილდოების ცერემონია. იმპერატორის ჯილდო ქართულ ბალერინას იაპონიასა და საქართველოს შორის კულტურულ ურთიერთობებში და იაპონური საბალეტო საზოგადოების განვითარებაში შეტანილი მნიშვნელოვანი წვლილისთვის იაპონიის მთავრობის გადაწყვეტილებით მიანიჭა ლენტით დამშვენებული ამომავალი მზისა და ოქროს სხივების ორდენი ქართულ პრიმას პირადად გადასცა იაპონიის საგარეო საქმეთა საპარლამენტო ვიცე-მინისტრმა მოტომე ტაკისავამ, რომელმაც ასევე სიტყვით მიმართა დამსწრე საზოგადოებას. საქართველოს ქალთა ნაკრები ჭადრაკში მსოფლიოს გუნდურ ჩემპიონატზე მესამე საპრიზო ადგილზე გავიდა. მონაწილეებმა საქართველოდან 9 მატჩი 12 ქულა დააგროვეს და მესამე და მეხუთე ადგილი გადაინაწილეს ინდოეთსა და უკრაინასთან ერთად. თუმცა საერთო სამატჩო ქულების ჯამით ბრინჯაოს მედლები აიღეს. პირველ ადგილზე 16 ქულით მასპინძელთა ნაკრები რუსეთის ქალთა გუნდი გავიდა. გუნდს გამარჯვების ქულა სალომე მელიამ და ნინო ბაციაშვილმა მოუტანა, ხოლო ნანა ძაგნიძემ და ბელა ხოტენაშვილმა ფრედ დაასრულეს შეხვედრები. ულოცავთ ცხადია დიდი სიყვარულით. ქალი პილარ აბელი აცხადებს, რომ სალვადორ დალი მამამისია, რის გამოც მხატვრის ცხედარს ექსპერტიზას ჩაუტარებენ. მისი თქმით, 1955 წელს მას რომანი დედამისთან ჰქონდა, რომელიც იმ პერიოდში მხატვრის სახლის მოხელედ მუშაობდა. მამობის გენეტიკური ანალიზის გასაკეთებლად მადრიდის სასამართლომ ექსპერტიზას ესპანელი მხატვრის სალვადორ დალის ცხედრის ექსჰუმაციის უფლება მისცა. ინფორმაციას ავრცელებს BBC. მხატვარი სიურეალისტი სალვადორ დალი შეგახსენებთ 1989 წლის 23 იანვარს 95 წლის ასაკში გარდაიცვალა. იგი ფიგერაში საკუთარი სახლის ეზოშია დასაფლავებული. ლონდონის London Marriott Hotel Country Hall-მა მსოფლიოში პირველად დაასახმა შტატიანი მეტეოროლოგი, წერს Daily Mail. სასტუმრომ ამ პოზიციაზე შოტლანდიელი სინოპტიკოსი და ტელეწამყვანი კირსტი მაკკეიბი აიყვანა. 42 წლის მაკკეიბი კლიენტებს სპეციალურ მარშრუტებს ამინდის პროგნოზის მიხედვით შეურჩევს. ის უამინდობის დროს ტურისტებს მუზეუმებსა და თეატრებში წასვლას, ხოლო კარგამინჩი ღია ცის ქვეშ გართობას შესთავაზებს. მეტეოროლოგი სასტუმროს მდგმურებს კვირაში 7 დღე 24 საათის განმავლობაში მოემსახურება. სერვისი ნოემბრის ბოლომდე იმუშავებს. როგორც აღმოჩნდა, ტელევიზია და სერიალები არც უინძორების სამეფო ოჯახისთვის ყოფილა უცხო. პირიქით, როგორც BBC-ს რადიოს ეთერში პრინცმა უილიამმა და მისმა ცოლმა ქეით მიდლტონმა თქვეს, ისინი სერიალების დიდი მოყვარულნი არიან. საღამოობით სახლში კომფორტულად ჩაცმულები და უამრავი სასუსნავით მომარაგებულები ვუყურებთ საყვარელ სერიალებს. ძალიან გვიყვარს Netflix-ი და HBO. ვუყურებთ House of Cards, თუმცა ჩვენი საყვარელი სერიალი სამეფო კარის თამაშები, ამბობს ქეითი. როგორც აღმოჩნდა, წყვილი არც საჭმლის გამოძახებასერიდება და ხშირად იძახებს პიცას, როგორც ცნობილია ამავე სერიალის. დიდი თაყვანისმცემელია თავად დედოფალი ელიზაბეტიც, რომელიც 2015 წელს გამოფენასაც ეწვია, სადაც ერთ-ერთი ექსპონატი რკინის ტახტი გახდათ. პრინცი ჰარი და მეგან მარკლი თითქმის 1 წელია ერთად არიან და სხვადასხვა წყაროების უკვე მათ მოსალოდნელ ქორწილზე წერენ. გამოცემა Mirror-მა წყაროს დაყრდნობით დაწერა, რომ ჰარიმ უკვე შეუკვეთა სპეციალური ნიშნობის ბეჭედი სამეფო ოჯახის იუველირს, რომელიც პრინცესა დიანას სამაჯურისგან იქნება დამზადებული. ბეჭდის ფასი 100,000 ფუნტი სტერლინგი იქნება და როგორც კი მისი დამზადება ბოლოსკენ წავა, წყვილი ნიშნობის შესახებ ოფიციალურ განცხადებას გაავრცელებს. წყვილმა ერთმანეთი გასული წლის ზაფხულში გაიცნო, ჩვენ ეს ფაქტი უკვე აღნიშნეთ ქალების ნარატივში, თუმცა მათ მხოლოდ ნოემბერში დაადასტურეს ინფორმაცია ერთად ყოფნის შესახებ. ფრანგული კინოს ლეგენდა 73 წლის კატრინ დენევი სამოდელო საქმიანობასაც განაგრძობს. შანელის სახლთან თანამშრომლობის შემდეგ მან კონტრაქტი ლუი უიტონთან გააფორმა, რომელთანაც მანამდეც თანამშრომლობდა. სხვათა შორის ამის შესახებ ინფორმაცია თავის ინსტაგრამზე ლუი უიტონის კრეატიულმა დირექტორმა ნიკოლა ჟესკერმა განათავსა. როგორც პოსტიდან ჩანს, დენევთან ერთად ახალ კამპანიაში მსახიობი კევინ მიშელიც არის ჩართული.
პატი ჯენკინსის ფილმი Wonder Woman წარმატებისკენ სხვას განაგრძობს და საკუთარ რეკორდს აუმჯობესებს. ჯენკინსის სურათი ნელ-ნელა უახლოვდება მიზანს და შესაძლოა მალე ქალის მიერ გადაღებულ ფილმებს შორის პირველი ადგილის დაიკავოს. Wonder Woman-მა ამ ეტაპზე გაქირავებაში $660 მილიონ მეტი დააგროვა, მაშინ როდესაც Mamma Mia-ს რეკორდი $609 მილიონი გახდათ. ფილმის ასეთი წარმატება გახდა იმის მიზეზით, რომ ფემინისტებმა კინოკომპანია სექსიზმში დაადანაშაულეს, რადგან მთავარი როლის შემსრულებელ გალ გადოტს მხოლოდ $300,000 გადაუხადეს. აღსანიშნავია ისიც, რომ Wonder Woman-ი ქალი რეჟისორის მიერ გადაღებული პირველი ფილმია, რომელშიც წამყვანი პერსონაჟი სწორედ ქალია. ბოლო დროს Facebook-ის ჯგუფი მუდმივად სიახლეებს გვთავაზობს და არა მხოლოდ ბოლო დროს პრინციპში, ამჯერად საუბარია ახალ აპლიკაციაზე, რომელიც სპეციალურად პოპულარული ადამიანებისთვის იქნება განკუთვნილი, შესაბამისად რიგით მომხმარებლებს მისი შეფასება არ შეეძლებათ. რაც შეეხება ვარსკვლავებს, რომლებიც მისით ისარგებლებენ, მათ შეეძლებათ თავის გამომწერებთან კონტაქტი, საკუთარი სტიკერების გამოყენებაც და პირდაპირ ტრანსლაციით სარგებლობა. როდიდან გახდება სიახლე ხელმისაწვდომი, ჯერჯერობით უცნობია, თუმცა აუცილებლად შეგატყობინებთ მალევე. ამერიკის შეერთებულ შტატებში გადავინაცვლოთ ემორის უნივერსიტეტის პროფესორებმა 3000 დაოჯახებული ადამიანი გამოკითხეს და გაარკვიეს, რომ წყვილი რაც უფრო მეტ ფულს ხარჯავს საქორწინო ბეჭდებში, მით უფრო ადრე შორდებიან ერთმანეთს. კვლევის მონაცემების მიხედვით, მამაკაცებს, რომლებიც ბეჭდისთვის ხარჯავენ $2000-დან $4000-მდე, გაყრის ალბათობა 1/3-ჯერ მეტი აქვს, ვიდრე მათ, ვინც ყიდულობს $500-2000-მდე ღირებულების ბეჭედს. თუმცა, ოქრომჭედელი რაიან აიეპი ამბობს, რომ კვლევის შედეგების მიუხედავად ის მრავალ მამაკაცს ხედავს, რომლებიც იმავე ქალებზე არიან დაქორწინებულნი, რომლისთვისაც დიდი ფული აქვთ დახარჯული. კვლევის მონაცემების მიხედვით, თუ თქვენ ბეჭდის შესაძენად დახარჯეთ $20,000-ზე მეტი, მაშინ გაყრის ალბათობა უფრო მეტია თქვენთან, ვიდრე იმათთან, ვინც დახარჯა $5,000-ზე ან $10,000-ზე მეტი. არ ვიცი, რამდენად სწორი მიმართულება ავირჩიეთ ამ კვლევის შედეგებზე დაყრდნობით, თუმცა მაინც პრინციპში შეგვიძლია დავაკვირდეთ ტენდენციებს ამ მიმართულებით. სამუშაო დღეებში ადრე გაღვიძება, შაბათ-კვირას კი პირიქით დიდხანს ძილი დიაბეტის განვითარების სიმსუქნის ინფარქტისა და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების რისკს ზრდის. ამის შესახებ ექიმების დასკვნა Journal of Clinical Endocrinology and Metabolism-ში გამოქვეყნდა ჩვენი კვლევის შედეგად. შევძელით გვეჩვენებინა, რომ სრულიად ჯანმრთელ ადამიანებს, რომლებსაც თითქმის ნორმალური ყოველდღიური ცხოვრების რიტმი აქვს, ძილის რეჟიმის დარღვევის გამო სერიოზული მეტაბოლური დარღვევები აღენიშნებათ. ამ პრობლემას შეუძლია გამოიწვიოს სიმსუქნე, დიაბეტი და გულის დაავადება, განაცხადა პიტსბურგის უნივერსიტეტის პროფესორმა პატრიცია უონგმა. უონგი და მისი კოლეგები დაახლოებით 5000 ადამიანს რამდენიმე კვირა 24 საათის განმავლობაში სპეციალური სამაჯურების მეშვეობით აკვირდებოდნენ და ფოკუს ჯგუფებს 30-დან 55 წლის მამაკაცები და ქალბატონები შეადგენდნენ. სამაჯურების მიერ მიღებული მონაცემებით დადგინდა, რომ ამერიკელების 85% შაბათ-კვირას გაცილებით გვიანი იზიდებენ და გვიანი ღვიძებენ კიდეც, ვიდრე სამუშაო დღეებში. იმ ადამიანებს, რომლებშიც ეს ტენდენცია გაცილებით მკვეთრად შეინიშნებოდა, ჯანმრთელობასთან დაკავშირებული მეტი პრობლემა ჰქონდათ. მათ სისხლში მომეტებული იყო ქოლესტერინის დონე, ცუდად რეაგირებდნენ ინსულინზე და გამოირჩეოდნენ დიდი წონით. ეს ყველაფერი კი იმაზე მეტყველებს, რომ ისინი უფრო მიდრეკილნი არიან დიაბეტისა და გულ-სისხლძარღვთან დაკავშირებულ ავადმყოფობებისკენ. ბუნებრივია, ძილი აუცილებელია, ჩვენ ამაზე არც არაერთხელ გვისაუბრია, ჯანსაღი-კვებაც ცხადია აუცილებელია და შესაბამისად ქალების ნარატივით ამის პროპაგანდას ყოველთვის ვახდენთ. მცირე საინტერესო ყოველდღიური რუბრიკის შემდეგ უკვე მეტად საინტერესო სტუმარს ველით დაგველოდეთ. ელენ ჯონსონ-სირლიფი ლიბერიის პრეზიდენტი. ელენი პირველი ქალი პრეზიდენტია, რომელიც აფრიკაში აირჩიეს. მან თავისი პოლიტიკური კარიერა 1972 წელს დაიწყო. ჰარვარდში მაგისტრატურის დამთავრების შემდეგ საკუთარმა ქვეყანამ მიიწვია ფინანსთა მინისტრის დამხმარედ. მალე ის 3 მილიონის მოპარვაში დაადანაშაულეს, მაგრამ ამ ფაქტს ხელი არ შეუშლია ფინანსთა მინისტრის პოსტის დაკავებისთვის. ელენი მკაცრად აკრიტიკებდა არსებულ რეჟიმს, რის გამოც 10 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს, მაგრამ მალევე გაათავისუფლეს და ქვეყნიდან გააწევეს. ელენ ჯონსონ-სირლიფი იმ ქალთა რიცხვს მიეკუთვნება, ხელის ჩაქნება რომ არ უყვართ. ის გახდა სიტიბანკის ვიცე-პრეზიდენტი აფრიკაში და მოასწრო 4 ბავშვის გაჩენა. ამის შემდეგ დაბრუნდა სამშობლოში და პრეზიდენტის თანამდებობაც დაიკავა. 2011 წელს ის კვლავ პრეზიდენტად აირჩიეს. ამავე წელს მან მიიღო ნობელის პრემია ტავაკულ კარმანისთან და ლეიმაგ ბოვოსთან ერთად. მშვიდობის გამტკიცებისთვის და ქალთა უფლებების დაცვისთვის. ამერიკის შეერთებული შტატების უსაფრთხოების მდივანი ჯანეტ ნაპოლიტანო Forbes-ის გავლენიანი ქალების სიაში მერვე ადგილზეა. ნაპოლიტანო სიდიდით მესამე დეპარტამენტს ხელმძღვანელობს, რომლის ბიუჯეტიც 48 მილიარდია, ხოლო თანამშრომლების რაოდენობა 240,000.
ნაპოლიტანოს დეპარტამენტის კომპეტენციაში შედის საიმიგრაციო და საბაჟო საზღვრის დაცვა. ნაპოლიტანო პასუხისმგებელია საიდუმლო სამსახურის და კიბერუსაფრთხოების სამსახურებზე. მან Forbes-ის ქალთა სამიტზე 2013 წლის მაისში განაცხადა. ჩვენი ქვეყნისთვის ისეთ კრიტიკულ მომენტში, როგორშიც ის ახლა, ქალთა პოლიტიკურ პროცესებში მონაწილეობა არასდროს ყოფილა უფრო მნიშვნელოვანი. ჯანეტ ნაპოლიტანოს წლიური ანაზღაურება 750,000 ამერიკულ დოლარს შეადგენს. ბულგარეთის დედაქალაქ სოფიაში მიმდინარე ევროპის ჩემპიონატზე ჭაბუკ ძიუდოისტთა შორის საქართველოს გოგონათა ნაკრების წევრმა მზია ბებოშულმა 52 კილოგრამში წაუგებლად იჭიდავა და კონტინენტის ჩემპიონის ტიტულს დაეუფლა. საქართველოს დელეგაციამ მეორე ოქროს medali მოიპოვა 57 კილოგრამ წონით კატეგორიის ფინალში. მზია ბებოშულმა ჰოლანდიელი ძიუდოისტი დაამარცხა. მსგავსი საამაყო ფრაზები მასზე ხშირად გაგვიგია, ის მხოლოდ 18 წლისაა და უკვე ბევრი გამარჯვებაა მის ხარჯზე. ბევრი სტერეოტიპის მსხვერპლის ფონზე, მრავალი ბარიერის გადალახვის და ოვაციების მიუხედავად წარმატებისკენ ცხადია. გრძელდება ძიუდოისტი მზია ბებოშვილის სტუმრად ქალების ნარატივში. მოგესალმებით მზია, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. ჩამონათვალი ჩემი თავიდან იყო ძალიან მცირე, იმიტომ რომ არ ვიცი სრულად რამდენი პრიზი გაქვს მოგებული. შეიძლება რომ ჩამოგვითვალო პირდაპირ ეთერში. ჩამოვთვლი. რამდენ გზის ჩემპიონი ხარ? ანუ საქართველოს 9 გზის ჩემპიონი ვარ, ევროპის თასების ჩემპიონ პრიზიორი ვარ, ევროპის ჩემპიონი ვარ, ევროპის პრიზიორი ვარ. ვარ ოლიმპიური ფესტივალის ჩემპიონი. ოქროს მედლები არ დამივიწყო? ოლიმპიური ფესტივალის ჩემპიონი, საქართველოს 2013 წელს საუკეთესო სპორტსმენი გავხდი, 2015 წელს წლის აღმოჩენა გავხდი. კიდე გაქვს მე მგონი გასაგრძელებელი. სოფლიო რეიტინგში მეორე ნომერი ვიყავი. სუპერ, სწორედ აი ასეთი არაჩვეულებრივი გოგო მზია ბებოშვილი ყავს დღეს და კიდე ორჯერ ვარ ისტორიაში შესული. ვიცი მე რა, რითი ხარ შესული ისტორიაში, ესე იგი პირველი მედლები ევროპის პრიზიორი გავხდი საქართველოს ზოგადად არ ყოლია ქალი ძიუდოისტი, რომელსაც ევროპის ასპარეზზე ამხელა შედეგი ქონია და მე ოლიმპიური ფესტივალი, სადაც არ ყოფილა ისტორიაში არც ეს ოქროს მედალი. ისტორიაში პირველი ქალი ძიუდოისტი, ესე დავარქმევდი მე სუბიექტური ვიქნები ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ქართველების სიამაყე ხარ, რამდენი გამარჯვების ფონზე მზია რა არის ის, რაც ზიას ჯერ არ გაუკეთებია მის მიერ შერჩეულ სპორტში, ესე დავარქვა. კიდევ რა არის შენი მთავარი მიზანი? კი, რა თქმა უნდა, ყველა სპორტსმენისთვის ოლიმპიური ჩემპიონობა არის ყველაზე დიდი მიზანი დიდებში, რომელიც 4 წელიწადში ერთხელ ტარდება მოგეხსენებათ. ეხლა იყო რიოში 2016 წელს და 2020 წელს არის ტოკიოში და მე ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ მოვხვდე, ავიღო ლიცენზია და რა თქმა უნდა, იქაც ვასახელოთ ჩემი ქვეყანა და რა თქმა უნდა, ჩვენ აუცილებლად გვიამაყები ეს ამას ხაზი აუცილებლად უნდა გაუსვათ და რა თქმა უნდა, არაერთხელ მოგინიჭებია ჩვენთვის ის ბედნიერება, რომელსაც სულ ცოტა ხანში კიდევ მოგვანიჭებ. ამის ძალიან დიდი იმედი მაქვს და მჯერა კიდეც რამდენად ხშირად გესმის მზია ის სხვა მიმართულებით რომ გავშალოთ სტერეოტიპული მიდგომები, აი მაგალითად საზოგადოებისგან. ქალი ძიუდოში ვთქვა, ქალმა სხვა მიმართულება უნდა შეარჩიოს, უნდა იცეკოს აუცილებლად ან ბალერინა გამოვიდეს. ზოგადად 7 წელია მე რაც ამ სპორტში ვარ და თავიდან სიმართლე რომ გითხრათ საქართველოში არც კიცოდნენ ქალთა ძიუდო თუ არსებობდა. ამ ყველაფრის შემდეგ გამარჯვების რა თქმა უნდა ადრე იქნებოდა ის სტერეოტიპი რომ იცით რა ქალი ძიუდოისტი როგორ რა უნდა გააკეთოს ბიჭის საქმეა, მაგრამ ეხლა რომ გაიგეს რომ ქალებსაც შეუძლიათ ევროპის ასპარეზზე ესეთი შედეგები აჩვენონ და როგორც რო გაგვიცნეს, ამის შემდეგ ყველა გულით გვესალმება და მე ნეგატიური ენერგია შეუძლებელია ნეგატივი წამოვიდეს თქვენსკენ, თუმცა ეს სტერეოტიპული მიდგომები აღნიშნავ იმას და გეტყვით რომ სოფლიოში ქალთა რიცხვმა ბევრად მეტია გადააჭარბა ვიდრე ბიჭებში ძიუდოისტები. მართლა? კი. სოფლიოში ასეთი ტენდენცია ფიქსირდება? ქალი უფრო მეტი ძიუდოისტია და ზოგადად ქალებში თუ ყავს ყველა ქვეყანას ძლიერი სპორტსმენი, ორი მაინც შეიძლება ვაჟებში იყოს ქართველები, იაპონელები, რუსები. ანუ ესეთ რეალებს და ზოგადად სოფლიოში ყველა ქვეყანას ყავს ქალებში ძლიერი ძიუდოისტები. და ჩვენ ყავს გამორჩეულად მაგარი ძიუდოისტი ქალი, საიდან დაიწყო სიყვარული ძიუდოს მიმართ? 11 წლიდან ასპარეზობ უკვე ვარჯიშობ და აქტიურად ხარ ჩართული ამ მიმართულებაში. დიახ, მე სანამ ძიუდოისტი გავხდებოდი, ვიყავი ტანმოვარჯიშე, სადაც საკმაოდ წარმატებული ვიყავი და იქაც საქართველოს პრიზიორი გავხდი. დავდიოდი სირბიზე, ძალიან ენერგიული ბავშვი ვიყავი თავიდანვე და ვერ ვხარჯავდი ენერგიას. ტანვარჯიშიდან რომ გამოდიოდი, მივდიოდი სირბილზე, რომ დამეხარჯე ენერგია, მაგრამ სახში რომ მოვდიოდი, მაინც ცელქობდი, ასე ვთქვათ, უხეშად რო ვთქვათ და ერთი დღე სკოლაში მომეწია დარჩენა და რო ჩავედი ფიზკულტურის დარბაზში, დავინახე რომ
ბიჭები ვარჯიშობდნენ ძიუდოზე. და რომ დავინახე ძალიან დამაინტერესა და მომინდა რომ მეც გამხდარიყავი და მეც დამდგარიყავი ტატამზე. და სახში რომ მოვედი და ვთქვი რომ მე არ მივიდა ტანვარჯიშზე და თუ შეიძლება მე ძიუდოზე, ანუ არ იყო ისეთი დამოკიდებული, რომ თქვენს რომ საქართველოში არ მგონია იყოს ძიუდოს წრე. და ზოგადად ჩემი ბევრი მოთხოვნის შემდეგ მე ტანვარჯიშეც აღარ ვიყავი იმდენად ჩართული, იმიტომ რომ ის არ სხვა ინტერესი ჰქონდა. იმის შემდეგ მამა ოჯახმა შეგიწყო ხელი. კი, ოჯახმა შემიწყო ხელი, გაიკითხეს და ძიუდოს ფედერაციაში მიმიყვანეს. 11 წლის საკიდან დავიწყე ვარჯიში და 1 წელში უკვე საქართველოს ჩემპიონი გავხდი. თავიდანვე შეგიყვარდა, შემდეგ დაიწყე ვარჯიში აქტიურად, თავად მიაღწიე, აი ეს ბარიერები გადალახე. კი, ყველა. სწორედ. და ახლა უკვე გვიამაყები და მამას განსაკუთრებით დარწმუნებული ვარ იამაყები. ვინ არის მთავარი მრჩეველი შენი მამა არაერთხელ ახსენე უკვე და საყრდენი მნიშვნელოვანი შეჯიბრის წინ. მნიშვნელოვანი შეჯიბრის წინ მამა გარდაცვლილი მყავს და ჩემი მასწავლებელი კახამოწრაძე რომელიც არის ჩემი ნათლია ის არის ყველაზე კარგი მრჩეველი ჩემი და გიათენაძე მთავარი მწვრთნელი. ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ამ დროს ის საყრდენი და ის мотиваცია, რომელსაც ალბათ ჭარბად იღებ მათგან და იმ ხალხისგან, რომელიც გულშემატკივრობს, მე ვიქნები მათ რიგში ერთ-ერთი თუ შეიძლება თუ მომცემ მისნებას, მომცემ. რა იქნება მზიას მორიგი პროფესიული არჩევანი? აი, ისევე თუ შეგიყვარდება შენი მორიგი პროფესიული არჩევანი და მიმართულება, რომელსაც უკვე შემდეგ შეარჩევ, ჯერ ძალიან პატარა ხარ იმისთვის, რომ საბოლოო არჩევანზე იყო ჩამოყალიბებული, თუმცა ძიუდო ყოველთვის იქნება ცხადია თქვენს ცხოვრებაში, რა იქნება შემდეგი ნაბიჯი და ისე თუ შეგიყვარდება, ვთქვათ, როგორც დღევანდელი პროფესიული არჩევანი. კი, რა თქმა უნდა, ჩემი საქმე ძალიან მიყვარს და ალბათ ვერაფერი ვერ გადამოყვარებს, სადაც არ უნდა გავიდეს, ამიტომ ისევ მინდა რომ ჩემი განხრით წავიდე სპორტ უნივერსიტეტში ჩავაბარო და ვნახოთ რა იქნება მომავალში, რა შეიძლება. მომავალში პირობას გვაძლევ რომ ქალების ნარატივში მოხვალ და სამომავლო გეგმებზე უკვე მიმდინარე პროექტებზე გავგვესაუბრებ ხომ ასე? თუ კომფორტულად იქცენი თავი. კი, კი. რა სჭირდება ქართულ სპორტს მეტი განვითარებისთვის? თქვენი გადმოსახედიდან. ქალთა ძიუდო ზოგადად მეტი განვითარებისთვის სჭირდება მეტი შეკრებები საზღვარგარეთ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ საქართველოში არ არის იმდენად მასშტაბური და არ არის ბევრი გოგო, რამდენიც უნდა იყოს. ზოგადად როდესაც საქართველოში მთლიანად ვარჯიშობს, თქვათ, მაგალითად ავიღოთ 100 გოგო, თურქეთის ერთ-ერთ კლუბში ვარჯიშობს 10000 გოგო. ამიტომ უფრო განვითარებულია სხვა ქვეყნებში და უფრო მეტი, ასე ვთქვათ, პარტნიორი ყავთ იმისთვის, რომ გაძლიერდეთ და კონკურენტი. ჩვენთან არ არის იმდენად კონკურენცია, ამიტომ ჩვენ რაც გვეხმარება ეს არის საზღვარგარეთ წასვლა, შეკრებები, სხვა ქვეყნებთან, ასე ვთქვათ, კომუნიკაცია და ურთიერთობა. იმიტომ რომ მეგობარი ყავს ალბათ უკვე. კი, ჩვენ სულ დავდივართ, ეხლა ჩამოვფრინდი ხორვატიაში ვიყავი შეკრებაზე 30 ქვეყანა იყო. და ყოველ დღე საერთო ვარჯიშები დილით და საღამოს იმართება ხოლმე და ეს უფრო მეტ ასე ვთქვათ სტიმულს, გამოცდილებას გაძლევს და შემდეგ უკვე ესეთი პატარა ქვეყანა როგორც საქართველო გადის ევროპის ასპარეზზე და ამარცხებს ესეთ ქვეყნებს როგორც არის ვთქვათ რუსეთი, ავსტრია და ასე. აუცილებელია საერთაშორისო ასპარეზი, საერთაშორისო სიყვარულს თუ გრძნობთ. მზია ეს არის საინტერესო ქვეყნის გარეთ შეჯიბრის დროს მაგალითად. კი, რა თქმა უნდა, ბევრი ემიგრანტია საზღვრებს გარეთ სამწუხაროდ, რომლებიც გულშემატკივრობენ და ძალიან მიხარია და მიამაყება. ბევრი სტუდენტია, რომელიც მოდის, როცა იგებს რომ არის თქვა შეჯიბრი და ძალიან მიხარია რომ არიან დარბაზში ქართველები, რომლებიც გულშემატკივრობენ და გვერდში გიდგან და ადარდებთ თავის ქვეყნის, ასე ვთქვათ, და ეამაყებათ არაჩვეულებრივი წარმატება, რომელიც ყველას თითოეულ ჩვენთაგანს, რა თქმა უნდა, ეამაყება, ძალიან გვახარებს. შენი ნებისმიერი ნაბიჯი, რომელსაც თვალსაც და ყურსაც ვადევნებ და მივადევნებ მომავალში, სამზარეულოსთვის თუ გრჩება დრომზია. საყვარელი კერძი რომელია შენი? შემწარი კათამი და ხაჭაპური. და ვინ ამზადებს ამას ოჯახში? დედას მოვიკითხავს, ბუნებრივია, დედის დახმარების გარეშე არაფერი არ გამომივიდა და ასე. იმიტომ რომ სპორტსმენს ძალიან დიდი ხელშეწყობა სჭირდება კვების მხრივ, რეჟიმის მხრივ და ყველაფერი თუ ზრუნვა ყოფილი უნდა იყოს, ასე ვთქვათ. როგორია თქვენი ჯანსაღი ცხოვრების წესი? ერთი ვარჯიშის დღე დაგვისახელი. სამწუხაროდ ჯანსაღი ცხოვრების წესი სახლში როცა ვარ არ გამოდის იმდენად, როცა შეკრებაზე ვარ და რეჟიმში, მაშინ უფრო გამოდის, იმიტომ რომ სახლში მაინც საღამოს მივეყარები რაღაცას შევჭამ და დაღლილზე, ენერგია დახარჯულზე. როდესაც შეკრებაზე ვარ, იქ ვაკონტროლებ 6 მერი არ შევჭამო იმდენად, ვიყო უფრო ჯანსაღებაზე, არ ვიყო შემწვარზე, მაგრამ როცა თბილისში ვარ, მიწევს მაინც ხოლმე გასვლა ეგრეთ წოდებულ მაკდონალდში და ესეც მაკდონალდს მოყვარული ხარ? კი, მიყვარს. გასაგებია, თუმცა არაჩვეულებრივ ფორმას ინარჩუნებ, რა არის მთავარი საიდუმლო სპორტსმენისთვის? კვების მხრივ. რა თქმა უნდა, ბევრი ვარჯიში და ჯანსაღი კვება.
ჯანსაღი მაინც აუცილებელია, ხანდახან შეგვიძლია პრინციპში საკუთარ თავს მივცეთ ჩვენი საყვარელი საკვების მიღების. მაგრამ ჯანსაღი ზოგადად აუცილებელია და ჭარბი წონა როცა არ გაწუხებს უკეთეს. არაჩვეულებრივად გამოიყურები მზია, რომელია უახლოესი შეჯიბრი, სულ ახლახანს ვახცენთ კიდევ ერთხელ დავასახელოთ, რომელზეც გუმხურვალედ უნდა გიგულშემატკივროთ. პირველი შეჯიბრი 12-ში მიუფრინავ უნგრეთში, ევროპის თასზე. 12 ივლისს დიახ, დაბადების დღის შემდეგ, 9 ივლისს აქვს მზიას დაბადების დღე. 9 ივლისს გორში ვიქრები შეკრებაზე. 12-ში მიუფრინავ და ევროპის თასი იქნება იქ, გავივლი კემპს, შეკრებას 2 დღიანს, მერე ჩამოვალ, მერე დავიწყებ ისევ ვარჯიშს, წავალ ალბათ გორში შეკრებაზე და მერე უკვე ევროპის ჩემპიონატი მოდის, მსოფლიო ჩემპიონატი და წელს ასე ვთქვა ძალიან დაძაბული. დატვირთული სამუშაო გრაფიკი გაქვს. ყოველი წელი ზოგადად მასეთია, მაგრამ წინა წელთან შედარებით ეხლანდელი წელი ჯანმრთელად ვარ. მე წინა წელს გავიკეთე მუხლის ოპერაცია, რის შედეგადაც 1 წელი მთლიანად გამიცდა და ვერაფერი ვერსად ვერ წავედი. ეს აქტიური სპორტსმენობის თამდები კი, რა თქმა პრობლემებია. უნდა, ზოგადად ამბობენ სპორტი ჯანმრთელობაა, მაგრამ სპორტი, როდესაც აღწევ ამდენ წარმატებას და უკვე სერიოზულად არის შენს ცხოვრებაში, ეგ უკვე აღარ არის ჯანმრთელობა. კი, ძალიან ბევრი გაფრთხილება სჭირდება ჯანმრთელობას, სხვადასხვა მიმართულებით და ძალიან დიდ დატვირთვას იღებ ორგანიზმს. მაგრამ ზოგადად ეხლა ამ ყველაფრის შემდეგ რო თავი დაანებო, მაშინ სუფერზე ვერ იდგები და დაცემაც უნდა ისწავლო და მერე წამოდგომაც მაშინ ხარ ძლიერი ადამიანი. დაცემაც უნდა ისწავლო და შემდეგ წამოდგომაც მაშინ ხარ ძლიერი ადამიანი. ეს არის მზია ბებოშვილის არაჩვეულებრივი ფრაზა, რომელსაც გამოვიყენებ და შეიძლება headline-ათაც ავწიო ხშირ შემთხვევაში. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან დიდ წარმატებას გისურვებ, უამრავ წარმატებას უკვე მიაღწიე, ძალიან დიდი წარმატება გაქვს კიდევ წინ. ჯერ ძალიან პატარა ხარ ამდენი წარმატებისთვის, თუმცა დააგროვე ბევრი ოქროს medali და ჩვენი გუმხურვალე აპლოდისმენტები, ემოციები, რომელსაც ახლაც დავაფიქსებ. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის და კიდევ გელოდებით ჩემთან გადაცემაში. აუცილებლად. ზია ბებოშვილი, ჩემპიონი, ჯიუდოისტი, არაჩვეულებრივი გოგო სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით. დაგვალოდით. საქმე, რომელიც წარმატებას გვხვირდება და აქტიური ქალის სვლა ქართული პროდუქტის პოპულარიზაციისკენ, ბიზნეს იდეა და სტარტაპი, რომელიც ჰიგიენური საშუალების მიმართულებით განვითარდა. საქართველოში დამზადებული ხელნაკეთი ნატურალური, ორგანული და ეკომეგობრული სპა პროდუქცია. საპონერია და მისი დამფუძნებელი ანი კაჭკაჭიშვილი ნარატივში. მოგესალმებით ანი, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან კარგი სურნელება ტრიალებს ჩემს სტუდიაში. ახლა არაჩვეულებრივი სურნელება. თქვენ ვეღარ გძნობთ უკვე ხო? მე ვგძნობ საკმაოდ მკვეთრად და ძალიან დადებითად აღვიქვამ, კარგ ხასიათზე და განწყობაზეც მაყენებს, ალბათ აქვს ეს ინგრედიენტები თქვენ საფონს. განწყობის თერაპია. განწყობის შემქმნელი. რამდენად კომფორტულად გრძნობთ თავს ჩვენთან? ძალიან. განვაგრძოთ მაშინ საუბარი. საპონერია, ცოტა ხნის წინ ყავდა ერთ-ერთი ქართველი ქალბატონი, ქართული ბრენდი, რომელიც ქართულ საფონს, ასევე ეკომეგობრულ საფონს ამზადებდა. თქვენი პროდუქცია რით არის განსაკუთრებული? საინტერესოა, რა განსაკუთრებული ნიშა აქვს საპონერიას ათვისებული და რამდენი წელია უკვე რაც გადაწყვეტეთ ეს მიმართულება? დაახლოებით 3 წელია რაც ვაკეთებ საფნებს, 3 წლის წინ დავიწყე, დავიხვეწე, ვისწავლე ძალიან ბევრი რამე, ბევრი შრომა დამჭირდა ამისთვის და განსაკუთრებული იმითი არის ალბათ უფრო, რომ ბევრი მიმართულება აქვს, ანუ არის სამკურნალო, სხვადასხვა ტიპის კანისთვის, სურნელოვანი არომათერაპიისთვის, არომათერაპია უკვე შევიგრძენები. სამკურნალო თვისებები აქვს, გასაგებია, მცენარეულ ზეთებზეა დამზადებული. მხოლოდ მცენარეულზე ცხოველურს არაფერს არ ვიყენებ და არც ქიმიკატებს არ ვიყენებ. საიდან მოგაქვთ ეს ინგრედიენტები, რომელიც მას სჭირდება? ინგრედიენტები ცოტა რთული საჟოვნელია ყველაფერი საქართველოში. ზოგს ინდოეთიდან, ზოგს თურქეთიდან, ზოგს ამერიკიდან, ზოგს იტალიიდან, ესე. და საკმაოდ რთული პროცესია, ხო? როგორც ვიცი, ლაბორატორიაც გაქვთ სახლში გამოყოფილი ამისთვის. ხალხი არის ერთი დიდი ოთახი და ერთი დიდი ოთახი საწყობა. ამისთვის და საკმაოდ შრომატევადია და ბევრ ცოდნას და ბევრ შრომას მოითხოვს. და რამდენი ხანი იძენდით ამ ცოდნას? საერთოდ რატომ გადაწყვეტეთ საფნების წარმოება დაგეწყოთ? ძალიან მიყვარდა ყოველთვის ესეთი პროდუქცია, განსაკუთრებული ლამაზი საფნები, სურნელოვანი და რომ აღმოაჩინე რომ კეთდება, ცადე. გამოგვივიდა საკმაოდ წარმატებით. კი, პირველივე ძალიან კარგი გამომივიდა სხვათა შორის და მეგობრების ახლობლების მითით
მოკლედ დაჟინებული მოთხოვნით, იმიტომ რომ თავად უნდათ სწორედ ამ არომათერაპიაში ყოფნა ალბათ და განსაკუთრებული პროდუქტის მოხმარება საკუთარ თავზე. კარგი, რა სამკურნალო თვისებებით გამოირჩევა თქვენი პროდუქცია ეს არის? მოკლედ ესე იგი სამკურნალო ხაზის საპნები არის მზადდება 100% ნატურალურად, ან ინგრედიენტები არის 100% ნატურალური, ორგანული, ეთერზეთებით მხოლოდ, არის სხვადასხვა ტიპის კანისთვის, ალერგიული, გამომშრალი, ცხიმიანი აკნე. ბევრი გამოჯანმრთელებული პაციენტი ყოლია უკვე. კი, სახეზეა კი ბატონო. თუ ამ მომგებიანი ბიზნესი დღეს შეგვიძლია ამ მიმართულებას მომგებიანი ბიზნესი დავარქვათ უკვე 4 წლის შემდეგ. კი, ნამდვილად, იმიტომ რომ რეალიზაცია საკმაოდ მაღალია. აი, ერთ ამბავს მოგიყვებით ცოტა ხნის წინ შემემთხვა. აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ ფესტივალისთვის 3 დღეში მჭირდებოდა პროდუქცია და უკვე აღარ მაქვს იმდან ამოწურულია და იმქიან გამომდინარე, რომ 2 თვე უნდა შრობა ამ საპნებს. ჯერთი შრომატევადია და წარმოიდგინეთ 2 თვე უნდა ელოდო მათ გამზადებას და გაშრობას. და მოკლედ მომიწია სასწრაფოდ ერთ ღამეში ბაქოში წასვლა, ჩამოტანა საპნის ბაზის, იმიტომ რომ ნატურალურის დამზადებას უკვე ვეღარ ვასწრებდი და მოკლედ ერთ ღამეში ბაქოშიც ვიყავი, ჩამოვედი, დავამზადე და მოკლედ დილით მივუტანე პროდუქცია და ამიტომ საკმაოდ ძლიერი ქალბატონი ბიზნესში, რა თქმა უნდა, ბარიერების გადალახვას მიჩვეულია. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც შეგიძლია ნებისმიერ დროს გააკეთო შენი საქმე და შედეგიც ცხადია უკვე სახეზე იქნება. ამიტომ ყავთ უამრავი მომხმარებელი დარწმუნებული ვარ. ამ ბოლო დროს თითქოს უკვე ტენდენციაა, რომ ყველა ქმნის ახალ პროდუქციას. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია სტარტაპები, ჩვენ ყოველთვის ვაძლევთ სატელევიზიო პლატფორმას სტარტაპებს და გვიამაყება კიდეც ეს მიმართულება. რეალიზაციის პრობლემა არ დგას, როგორც ხვდები. უფრო აი დროის პრობლემა დგას, გაკეთების პრობლემა და სავარაუდოდ უკვე თანამშრომლებიც დამჭირდება, იმიტომ რომ მე ვეღარ. დანადგარები ყველაფერი გაქვთ შეძენილი და რამდენად ხარჯიანია სწორედ ეს? საკმაოდ ხარჯიანია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჰობის დონეზე მქონდა და უკვე ეს ძირითადი მასალა ბაზა მქონდა ამისი, ამიტომ აღარ დამჭირდა ნელ-ნელა ვამატებდი ამას, ამ მასალებს, ახლა უკვე დიდ რაოდენობებზე გადავედი და რადგან გადავედით დიდ რაოდენობებზე, ჩვენ ვაკანტურ ადგილებს პირდაპირ ეთერში ვაცხადებთ, ასეა? უფრო სექტემბრიდან, იმიტომ რომ სექტემბრიდან ვაპირებ რომელიმე სავაჭრო დაწესებულებაში, ახლა შერჩევის ეტაპზე ვარ და ეს არის თქვენი საომავლო გეგმები. საქართველოს ფარგლებს გარეთ თუ გეგმავთ გასვლას? ჯერჯერობით საქართველოს ავითვისებთ საფუძვლიანად და აუცილებლად საქართველოს გარეთაც. რაც შეეხება საპნების დამზადებას, ჩვენ უკვე ვიცით სად არის ეს ყველაფერი როგორ გკეთდება, თუმცა თვითონ ერთი საპნის დამზადებას, ერთი გასაგებია რომ სხვადასხვა მიმართულებით, სხვადასხვა დანიშნულების საპნებს სხვადასხვა დრო დასჭირდებათ, მაგრამ ყველაზე მოკლე დროში როგორი საპონი მზადდება და რამდენი ხნიანი პროცესია? ყველაზე მოკლე დროში მზადდება ბაზისგან დამზადებული საპონი, ანუ ეს ნატურალური არ არის, უკვე არის სასარგებლო, არის დამატენიანებელი, მაგრამ ნატურალური ამას არ ქვია. მაგრამ ვიზუალით და სუნით ძალიან კარგი აქაც არის წარმოდგენილი რამდენიმე და ამას უნდა დაახლოებით, 1-2 საათი მაქსიმუმ. 1-2 საათი შესაძლებელია საათი კიდე ნატურალურ ჩვეულებრივი სურნელება ტრიალებთ ჩემთან სტუდიაში, კარგი იქნებოდა რომ მაყურებელს შეეგრძნო ეს, თუმცა ამის საშუალება მიეცემა ალბათ, როდესაც უკვე სექტემბრიდან საომავლო გეგმებზე ორიენტირდებით და მაშინაც მოვიკითხავთ აუცილებლად თქვენს არსებულ შედეგებს. ყავთ არაჩვეულებრივი 7 წლის ვაჟი, როგორც ვიცი. აი, აქ უკვე როგორ ანაწილებთ დროს, საინტერესოა თქვენი დღის განრიგი, როდესაც აქტიურ ბიზნესში ხართ და თანაც სწავლობთ ძალიან საჭირბოროტო და მნიშვნელოვან მიმართულებას, რომელსაც ახლა დაგვისახელებთ თავად. მედიცინა და კერძოდ პლასტიკური ქირურგია და ამიტომ ძალიან ბევრ სფეროს შორის ვარ გადებული, მაგრამ ვახერხებ მართლა დიდი შრომის ფასად, მაგრამ ვახერხებ. პლასტიკურ ქირურგიაში რა სამომავლო გეგმები გაქვთ ანი? რეზიდენტურაში ვაპირებ ჩაბარებას პლასტიკურ ქირურგიაზე, სავარაუდოდ საზღვარგარეთ და თუმცა ჩემ პროდუქციასაც საზღვარგარეთ საპონერია აუცილებლად იქნება მაინც აქტიურად წარმოდგენილი თქვენს ცხოვრებაში. თქვენი შვილი თუ გაძლევთ შენიშვნებს ან რაიმე რჩევებს, რომელიც სხვათა შორის კულისებში გველოდება. კი. შენიშვნებს და რჩევებს ჯერ ვერა, მაგრამ მოწონს ძალიან და მეხმარება რაღაცეებში. და თავადაც იყენებს პროდუქციას. ბავშვების ხაზი თუ გაქვთ? ბავშვების ხაზიც გვაქვს და ბავშვისთვის ვიყენებ.
საპონერია სარაჩვეულებრივი დამფუძნებელი ანა კაჭკაჭაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის, უღრმესი მადლობა ამ არაჩვეულებრივი სურნელებისთვის სტუდიაში. მრავალგზის გავიმეორდი, მაგრამ აუცილებლად ვიტყვი კიდევ რომ ძალიან ლამაზი, კარგი და სანახაობრივი შეიძლება ითქვას და როგორც ვამბობთ და როგორც უკვე თავად გამოვცდით ამას ეფექტური პროდუქტიც. დიდი მადლობა სწორედ ამ მიმართულებისთვის და აქტივობისთვის. გისურვებთ წარმატებას უკვე სამედიცინო მიმართულებაშიც და გელით კვლავ ჩვენთან სტუდიაში. უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის. ანი კაჭკაჭაშვილი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, როგორც უკვე აღნიშნე, აუცილებლად შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ტრადიციულ დროს 11 საათზე. კვლავ ინდემურად ტელევიზიის ეთერში მორიგ საინტერესო და აქტუალურ თემებზე გავამახვილებთ ყურადღებას. საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგველოდით.